Aquest va tot. Ეს არის ძალიან სიმბოლური დღე ქართული უნივერსიტეტის საზოგადოების დაარსების დღე და უკავშირდება ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის 100 წლის მოახლოებულ იუბილეს. მომდევნო წელს აღინიშნება ეს თარიღი. ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული ჩვენგანისთვის, ჩემთვის როგორც ამ უნივერსიტეტის კურსდამთავრებულისთვის, არის ჩემი მშობლიური უნივერსიტეტი, ჩემი ალმა მატერი. ისევე როგორც ძალიან ბევრი ადამიანის და მთლიან საქართველოსთვის მართლაც წვის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის ცოდნის განათლების განვითარების სიმბოლო და მინდა რომ ამ 100 წლის იუბილეზე და დღეს ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე უსურვო ამ სასწავლებელს წარმატება ადამიანებს რომლებიც აქ მუშაობენ, რომლებიც აქ სწავლობენ, მინდა უსურვო რომ ყოველთვის იყოს ის სიმბოლო და უფრო მეტიც ის ადგილი სადაც აღიზდება კიდევ არაერთი თაობა, რომელიც სწორედ განვითარებული, განათლებული საქართველოსთვის იმუშავებს.